მოგესალმებით, მე ვარ lesson.com-ის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ გადმოწეროთ MyVideo-დან სერიალი სრულიად უფასოდ. თქვენ იცით რომ სერიალის ყურება, ნებისმიერ სერიალის ყურება არის ფასიანი MyVideo-ზე. მე გასწავლით როგორ უყუროთ უფასოდ MyVideo-ზე სერიალს. ჯერ პირველ რიგში გავიაროთ ავტორიზაცია, თუ არ ხართ დარეგისტრირებული, აუცილებლად გაიარეთ რეგისტრაცია. შემდეგ შევიდეთ კატეგორია კინოთეატრი. ამოვირჩიოთ, მაგალითად ამოვირჩიე მე შუა ქალაქს, ნებისმიერი სეზონი ამოვირჩიოთ. მაგალითად მეექვსე სეზონი, ნებისმიერ სერია ამოვირჩიეთ და აი აქ ამას გიწერთ. ეხლა დააჭირეთ კლავიატურაზე Ctrl და U-ს. მერე აქ ამოგიგდებთ აი ამ ლინკს. ამ ლინკს ეხლა მოაკოპირებთ და შეხვალთ ამ ლინკზე. ეხლა აქ ქვემოთ კიდე იქნება ლინკი, კიდე დააკოპირებთ ამ ლინკს და ისევ შეხვალთ ამ ლინკზე. ეხლა წეღან მე გადმოვწერ და იმიტომ აღარ წერს, მაგრამ თქვენთან აუცილებლად გადმოიწერს. სულ ეს იყო, თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში. ნახვამდის.